მოგესალმებით 42 დიჯიტალის გუნდის სახელით. გმადლობთ თვალს რომ ადევნებთ ჩვენს პროექტს და სტიმულს გვაძლევთ ახალი კონტენტის შესაქმნელად. გიბრუნდებით NailedIT-ის ახალი ეპიზოდით და მინდა ორიოდე სიტყვით შეგახსენოთ პროექტის ფორმატის შესახებ. ამ ვიდეოების სერიის შექმნის მიზანია ვისაუბროთ კონკრეტულ ტექნოლოგიებზე, დემოზე გაჩვენებთ როგორ მუშაობს მთლიანი solution-ი ან მისი ცალკე აღებული კომპონენტები ბოლო მომხმარებლის მხარეს და შემდეგ დეტალურად გავარჩიოთ ადმინისტრატორის მხარეს რა პროცესებთან და ტექნოლოგიებთან გვაქვს საქმე. NailedIT პროექტის კონტენტი არ არის მიბმული რომელიმე კონკრეტულ ვენდორზე ან წარმოებელზე, გვინდა გავარჩიოთ, შევადაროთ და ზოგჯერ გავაკრიტიკოთ კიდევაც ტექნოლოგიური ინსტრუმენტები, ფრეიმვორკები და მიდგომები, რომლის შესრულებას სხვადასხვა ვენდორი განსხვავებული გზით გვთავაზობს. მაგრამ მარტო თეორიული საუბრები დამსჯელობა თქვენთვის და ჩემთვისაც არ იქნებოდა საინტერესო, ამიტომაც გვირჩევნია 42 დიჯიტალის დემო სტენდზე გაჩვენოთ და გავარჩიოთ კონკრეტული მაგალითები, ვენდორის არჩევანს განაპირობებს ჩვენი კომპეტენცია და გამოცდილება, ვსაუბრობთ იმ ვენდორებზე, რომლითანაც გვაქვს შეხება და იმ solution-ებზე, რომლის გამართვაში და მუშაობაში გვაქვს მიღებული უშუალო მონაწილეობა და გვაქვს პრაქტიკული გამოცდილება. დღევანდელი ეპიზოდის თემა იქნება ვებკონტენტის ფილტრაცია Cloudflare Gateway-ის გამოყენებით. განსაზღვრული Gateway პოლიტიკები Cloudflare Zero Trust-ის კონცეფციის ერთ-ერთი საკვანძო ელემენტი. დღევანდელ დემოზე გაჩვენებთ ფილტრაციას კონტენტის კატეგორიის მიხედვით, blocking policy-ს ეგრეთ წოდებულს, თუმცა ეგ არა ერთადერთი პარამეტრი, რის მიხედვით შეგვიძლია გავწეროთ შეზღუდვები და დავიცვათ კომპანიის თანამშრომლები პოტენციური რისკებისგან. ახლა გადავინაცვლოთ დემოზე. დემოზე გაჩვენებთ, როგორ შეგვიძლია ერთი და იგივე ქმედების და როგორ გამოიყურება ერთი და იგივე ქმედება მომხმარებლის მხარეს ჩართული და გამორთული WordPress აგენტით. მოგეხსენება WordPress აგენტი გვჭირდება იმისთვის, რომ გავარცელოთ კონკრეტული მომხმარებლის კონკრეტულ მოწყობილობაზე კომპანიის ადმინისტრატორისთვის საჭირო საფრთხეების კორპორატიული პოლიტიკა. და მაგალითისთვის ავიღოთ Netflix streaming პლატფორმა. პირველ შემთხვევაში WordPress გამორთული გვაქვს და უპრობლემოდ გადავდივართ Netflix-ის საიტზე. ახლა ვცადოთ იგივე ოღონდ ჩართული WordPress. ხედავთ, რომ საიტი დაიბლოკა, ეს განსაზღვრულია ადმინისტრატორის მიერ გაწერილი პოლიტიკით. შესაბამისად, კომპანიის თანამშრომელს არ შეუძლია სამუშაო დროს სერიალების ყურება და შესაბამისი გაფრთხილების მესიჯის გამოტანილია ბრაუზერის ფანჯარაში. ახლა გადავინაცვლოთ ადმინისტრატორის გარემოში და ვნახოთ რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ გავწეროთ შესაბამისი block policy და იმისთვის, რომ მოვახდინოთ blocking pages სასურველი კასტომიზაცია. დავინაცვლოთ Cloudflare Zero Trust-ის ადმინისტრატორის პლატფორმაზე, თქვენთვის უკვე ნაცნობ გარემოში და ვნახოთ Gateway პოლიტიკებში blocking policy-ის გაწერის ელემენტები და პირობები. ანუ ამ შემთხვევაში ერთადერთი რაც არის საჭირო, განსაზღვროთ რა ტიპის კონტენტის გაფილტრა გვჭირდება და ამ შემთხვევაში კატეგორიის მიხედვით კინოები დაბლოკეთ, კონტენტი დაბლოკეთ და ამან მოგვს საშუალება Netflix-ის პორტალზეც გადასვა შეუძლებელი გამთარიყონ ბოლო მომხმარებლის. აქვე თქვენთან მექნება შემოთავაზება, შეგვიძლია ერთად დავტესტოთ Cloudflare Gateway კონტენტის ფილტრაციის ფუნქციონალი, რამდენად ზუსტია და რამდენად კარგად შეუძლია Cloudflare-ს განსაზღვროს სასურველი კონტენტი და მოიცნოს არასასურველი ვებგვერდები. მაგრამ მარტო ეგ არ არის საკმარისი, ჩვენ აუცილებლად უნდა გავწეროთ სასურველი ქმედება. ამ შემთხვევაში ეს იქნება საიტის ბლოკი, ანუ კონკრეტული ვებგვერდის ბლოკირება და ასევე ბოლო მომხმარებლისთვის აუცილებელია გამოვიტანოთ ტექსტი, რომელიც უხსნის ბოლო მომხმარებელს, რატომ არასასურველი აღნიშნული ვებ რესურსის გამოყენება და რატომ გრძავას კორპორატიული პოლიტიკა ვებგვერდს. ნუ ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში იუმორისტული წარწერა გვაქვს გამოტანილი, one doesn't simply work to murder. და გარდა ამისა, შეგვიძლია blocking pages კონკრეტული კასტომიზაცია, შეგვიძლია
შეგვიძლია დამატებით ტექსტი გამოვიტანოთ ბოლო მომხმარებლისთვის და ამას ვაკეთებთ general setting-ებიდან. Blog page-ის ვიზუალს ჩვენ შეგვიძლია დავაწეროთ ორგანიზაციის სახელი, კონკრეტულად ჩავსვათ ორგანიზაციის ლოგო, ჩვენ შემთხვევაში ჩვენს მაგალითზე მე ჩავსვი სასაცილო გიფი, მაგრამ ამ ლოგოს ადგილას შეგვიძლია ჩავსვათ ნებისმიერი გრაფიკული გამოსახულება, კომპანიის ლოგო ან თუნდაც თქვენთვის სასურველი გიფი ან ვიდეო. Header text-ში ვწერთ ბოლო მომხმარებლისთვის განკუთვნილ message-ს, ბოლო მომხმარებლისთვის განკუთვნილ ტექსტს და ასევე შეგვიძლია დამატებით განმარტება ჩავწეროთ იმისთვის, რომ კომპანიის თანამშრომლისთვის მაქსიმალურად გასაგები იყოს რამ განაპირობა აღნიშნული კონტენტის ბლოკირება, რაც კორპორატიულ პოლიტიკას კომპანიის თანამშრომლისთვის უფრო გასაღებ და მისაღებს გახდის. და ასევე შეგვიძლია background ფერის შეცვლა, რაც პოლიტიკის გავრცელება უფრო საინტერესო და ვიზუალურად უფრო ეფექტურს გახდის ბოლო მომხმარებლისთვის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. შემდეგ ეპიზოდში მოგიყვებით Cloudflare Access-ის შესახებ და პრაქტიკულ მაგალითზე განვიხილავთ კომპანიის შიდა აპლიკაციის დაბოლიშებას Cloudflare Zero Trust-ის გამოყენებით. გაჩვენებთ რა ოპერატორები გააჩნია Zero Trust Frameworks კლასიკურ VPN-თან შედარებით. დღეისთვის ეს იყო გამოყენების სოციალურ ქსელებში. მოგწერთ თქვენი კითხვები და მოსაზრებები მომავალ შეხვედრამდე.